დღეს შობაა და ბევრი ვითომ კეთილშობილი ტოვებს შობილებს ურნაში თუ სადმე გზის პირზე, შვილებსას ცვლიან კომფორტსა თუ ავტომობილში და არ ადარდებთ ბავშვი ცის ქვეშ თუ კი იტირებს. მერე ზეციდან დაბრუნდება ბავშვების ცრემლი და შობის ღამეს ან მოთოვს და ანაც იწვიმებს. არ უხარიათ არც შობა, არც ახალი წელი, ბავშვებს უდედოდ დაბადებულ ფერად წიწილებს. დღეს შობაა და თოვლის პაპის ნაცვლად საჩუქრად უცდიან დედებს, დედის თვალებს და დედის მკლავებს, რომ ისე ძლიერ მოუჭირონ და არ გაუშვან, მაგრამ არ მოდის დედა ჰო და ხელახლა ჰკლავენ ყველა ოცნებას, რასაც შობის ღამე მოიტანს, ყველა ოცნებას, რასაც ჰქვია დედა მოვიდა. დღეს მიტოვებულ ბავშვები ვიტყლაპავ და ცრემლებს და უღვთისმშობლოდ არ ეძინა ღმერთსაც ღამეში. დედას ეძებდა მიტოვებულ ბავშვით მერე ყველა გამლელში.